Calajaba, mega gahlavat Cristina Cetsoade, dau kitkhula vochuchhelebi. Bebo chuchhelebi samosaveldebat emzadeba. Bebostan esat emzadebidan lexodalera. Lexom kakalida tkhili daamtdia. Lela nigozi da tkhilis guli gaarchia. Bebo nigozi da tkhilis guli zapsea asa. Mere kvapshi jibudi badagi chaasqa da tsetsxze shedga. Badagi adugda. Bebo kvapshi tkhili chaqara. Mere tsitsqit kargad mouria. Ცოტა ხანში თათარამ გუგლი დაიწყო. აბა დავიწყო ჩურჩხელების ამოვლება. თქვა ბებო. ლელა ასხმო ნიგოსსა და თხებს ბებოს აწყვის. ბებო მათ თათარიან ქვაბში უშვებს. თან ციცხლი კარგად იწვევს. მე ძაბს ნელ-ნელა ამოსწევს და ჩურჩხელას მზად არის. გამზადებულ ჩურჩხელას ბებო ლექსოს აწვდეს. ლექსო კი ფრთხილად კიდებს ხარი ხაზე გასაშრობად. ჩურჩხელები სასაცილოდ გოძიანობენ. ზოგჯერ წაგრძელებული კუდია კუდებიან თათარას წვეთები ძირს ეცემა. 1, 2, 3, 4 იჩვია ლექსო და ლელა ჩურჩხელებს. ბებო ჩურჩხელების ამოვლებას მორჩა. სულ რამდენი გამოვიდა? ჰითხა ბებო ბავშვებს. 40 ერთხმად დაიძახეს ლექსომ და ლელამ. ძალიან კარგი, ოჩაღები ვართ. ნახევარი საახალწო შევინახოთ. თქვა ბებომ და ბავშვებს თბილად გაუღია. ბავშვები ამაყადუყურებდნენ თბილ სუბნელობამ ჩურჩხელებს. ახალ წელს სუფრასთან ამ მათი ამოვლებული ჩურჩხელებიც იქნება.